საქართველოს პარლამენტმა დღეს პირველი მოსმენით მიიღო საარჩევნო კოდექსის ცვლილებები, რომლებიც საკაბელო ოპერატორებს არჩევნებამდე 60-დღიან პერიოდში საერთო მაუწყებლის ტრანზიტს, ეგრეთ წოდებულ must carry-ს ავალდებულებს. კანონის მოქმედების ვადა დღევანდელი საპარლამენტო განხილვის მთავარ თემად იქცა. ოპოზიცია და კამპანია ეშენ გეხებოსში შემავალი ორგანიზაციები ვადის სულ ცოტა არჩევნების შედეგების შეჯამების დღემდე გახანგრძლივებას მოითხოვენ. მადრისაში პარლამენტის თავმჯდომარის მოადგინე ლევან ვეფხვაძე. Ben sana o şekilde bir şey madlubam. O yüzden ne bistiyiz? Sana parlamenti sakit hepsi kanıksılat. Erti detaylı mı interesiz? Dersi de tam biz garip. Zura varsa şu lis sakit bir geçer diye batıyor. Telaşı da. Telaşı da imiş. Garip. Celde ben az şey pasebi bir şey tutuyor. Trump esarı iz garip gibi. Hele şu lis da Rusya tis sakın tipi şoris. Şeyle var isti var yani da uşa. Evet. Twitter'ın informasyon ofisyaluri რაც გაკეთა იმაზე შორს ესე თქვა მე ინფორმაცია ამ შესახებ არ მაქვს ამ შემთხვევაში ალბათ რა ტიპის გარიგება ვერ მივხვდი მაგრამ ფაქტია რომ თვითონ თელას მიმართ ინტერესი ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის ლიდერმა გამოთქვა ეს ნიშნავს იმას რომ თავად რუს რავე ესი უარსებნება ივანიშვილის მოლაპარაკებებზე და ამათ დაუნიშნა კონკრეტული კაცი თუ ეს დანიშნა მოხდა იმის არ ვიცი მისთან შეთანხმებით მაგრამ იმისა დემონსტრაციოთ რომ გაყიდვის მიუხედავად აქ ჩვენა ვართ ამ სახლში ასე თქვა დირექტორები რუსული გამოთქმა რომ ვიყოთ ნუ ამ ორიდან ერთია ხო თუმცა სხვა ვარიანტი აქვს ეჩუს იწვევს ის რომ სახელმწიფო კომპანიაა პრინციპში რა ოიესი ანუ თვითონ თელაში როგორ არის 75% არის წილი რა ოიესის 25 არის სახელმწიფოსი და ბუნებრივია ხა უმცირესობა არის სახელმწიფოსი მაგრამ რა ტიპის გავლენა შეიძლება მოეხდინა რომ აი მე ხა დირექტორს დაგინიშნავ და შეიძლებაც იზავ მე გეტყვი იმას გიზავ ხო არ ვიცი ხო შემთხვევაში ამ ორიდან ერთია უფრო მაღალი ალბათობით ალბათ უფრო პირველი იმიტომ რომ პირველი რომელი იყო პირველი იყო ასე ვთქვათ უარი ივანიშვილის გაყიდვაზე და აი ეს ხელისუფლებასთან თანამშრომლობთ ალბათ ხელისუფლებასთან თანამშრომლობთ კარგი დაუბრუნდეთ ბუდი მასტერის რომელიც ჩვენი თავარი ამოცანაა მეც ითხმა პირველ მოსმენაზე არა მე საერთოდ არ მივიღე მონაწილეობა კენჩრაში და მე გეტყვი რატო იმედო რომ ერთის მხრივ ორი დილემური საკითხი ერთის მხრივ საკითხი ეხება იმას რომ თუნდაც 60 დღე იგივე ეს არხი მოუწებლობდეს და რეგიონებში გადიოდეს მარტო ამ არხზეც არ არის საუბარი არის კავკასია რომელსაც რეგიონებში არ გასულა და ეხლა ეძლევა შანსი გასვლის მაესტრო რომელიც თავის დროზე ამოაგდეს საკაბელოებმა და თუნდაც 60 დღე მივცეთ თუ არა ეს შანსი და ბევრი საინტერესო ნორმა გამოჩნდა მათ შორის მასტოფერის ჩაიდო ანუ ისეთი ნორმები რომელიც უკავშირდება უფრო მეტ პლურალიზმს მედია პლურალიზმს რეგიონებში მაგრამ მეორეს მხრივ არის გარკვეული საფრთხე რაზეც ჩვენ საუბრობდით იმიტომ რომ ხელისუფლება დღეს გვეუბნება პირდაპირ დღეს ქია წავიდა საუბარი ამაზე მანამდე აი მინიშნებებით იყო საუბარი დღეს პირდაპირ წავიდა ვიცი რა თქვენ არჩენების დღეს და არჩენების მერე პირდაპირ მოუწოდებთ ხალხს არეულობისკენ და ამიტომ ჩვენ ამას გავაჩერებთ მე ვიცი რა არის ზოგადად მოწოდება მედიაში მედიის ბალანსი ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეული და სენსიტიური თემაა იმიტომ რომ ასე ვთქვათ მე იმ არასამთავრობო ორგანიზაციებში მიმუშავია რომელიც ამ თემაზე მუშაობდა პროფესიულ სტანდარტებზე და ტელევიზიაშიც მიმუშავია ანუ დაახლოებით ვიცი ეს რა არის მაგრამ მეორეს მხრივ მე დღეს ვხსნით ხელისუფლების წარმომადგენლებს რომ როცა აწონ დაწონით ხალხო იმაზე იფიქრეთ რომ თავისთავად ის რომ კონკრეტული ადამიანები ინფორმაციას იღებენ ერთი კონკრეტული წყაროდან და ამ წყაროს შენ უთიშავ შეიძლება იმ ადამიანებში უფრო მეტი პროტესტი გამოიწვიოს. ამას თავი დავანებო. ვიდრე და გაგა, ანუ თავი რა არის? რატომ უნდა მოხდეს, ლევან, მოწოდება გამოსვლისკენ თუ კი არჩევნები ჩატარდება ისე როგორც უნდა ჩატარდეს სამართლიანად და წესიერად. ეს ალბათ ჯობია. ვის ჭირდება? ალბათ ჯობია. რაღაც ლოგიკურად შევაფასოთ. ხო, კი ბატონო, ამაზე მიმჯნელოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე რაც არ მომწონს, პირდაპირ გეტყვით, რაც არ მომწონს, აბსოლუტურად გულწრფელად. მე არ მომწონს, რომ ხელისუფლებაც და მეორე პოლიტიკური ასე თქვათ ეს ორი ძალა ემზადება იგივე აი ამ დღევანდელი გადაწყვეტილება იგივე მანამდე ჯაჭვი მთელი პროცესებით ემზადება არ არჩევნების არამედ არჩევნების მეორე დღისთვის და ეს მე გეტყვით ივანიშვილი როგორ ემზადება არჩევნების და სად რატო შეაგდო საკუთარი თავი ბატონმა ბიძინამ ჩიხში ეგრეთ წოდებულ ჩიხში აღიხსნით იმიტომ როცა ის ამბობს რომ 2-13 მე რეაცია 3-4 და ის არ ამბობს რომ მე მინდა რომ გავიმა ის ამბობს რომ ეს იქნება ხალხო რა პირობა როცა ვერ შეცრულდება მეორე დღეს რაღაცა ახსნა უნდა იყოს და მეორე სხვა ხელისუფლება რომელიც ასევე თავის მხრივ რაღაცის ემზადება თავის მხრივ აი ამ საკონსტიტუციო უმრავლესობის როგორც ჩანს ისინი გეგმავენ რომ შეინარჩუნონ და ბუნებრივია აი ამ სიტუაციაში რაღაცა რთული ვითარება იქნება მე სიმართლე გითხრათ ყველაზე მეტად რაც არ მომწონს ამ ისტორიაში არის არა ის
ჩვენ სად ვიქნებით? ქრისტიან დემოკრატები პარლამენტში ვიქნებით? მე საერთოდ არ მოწონს ის რომ ზოგადად ამ ქვეყანაში რა სიტუაცია იქნება ხვალდაზე, შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, იმიტომ რომ რადიკალიზაცია, დაძაბულობა ერთი ნაბიჯი უკვე არ იყო სამოქალაქო დაპირისპირებამდე და ამიტომ ბუნებრივია ხელისუფლებაზე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობის უმრავლეს უმოვეს თქვა თუ ავიღოთ 100%-იანი წილიდან 60-70% არის ხელისუფლებაზე დანარჩენი დაწელდება დანარჩენ მოთამაშეებზე ამ კუთხით ამას ვამბობ შენზე არის 60-70% ხელისუფლებაზე და მოდი შენ გააკეთებ იმას რომ არც არავინ არ მოუწოდეს არც არავის გაუჩნდეს აზრად ქუჩაში გამოსვლა თეორიულად თუ კი შენ გეგმავ გამარჯვებას მაგრამ ამ პროცენტების გამოცხადებას და ინფორმაციის გაწყვეტას არ მოყვეს ქუჩაში გამოსვლა. და იგივე შეიძლება მეორე კუთხით დავთვალოთ რომ თუ კი შენ გეგმავ იმას რომ თუ კი შენ წააგებ არჩევნებს და მე რაღაცას აპირებ და ამიტომ თიშავ, ეს კიდე ხო უარეს და უარეს, ხო? თავისთავად მოყვება ის რაც შეიძლება მოხდეს. არა ძალიან საინტერესოა თვითონ ხელისუფლების დამოკიდებულება, კანონი წვლილება რომელსაც ახლა იღებენ მასკერისთან დაკავშირებით. ის არ ამბობს რომ ორი თვის მერე სავალდებულოა გაითიშოს. საუბარია რომ სავალდებულოა ორი თვე ჩაირთოს. საიდან ასეთი რწმენა რომ გაითიშება არა ხელისუფლებაში. ანუ პირდაპირ აღიარებს პრაქტიკულად რომ ის აკონტროლებს ყველა ამ საკაბელო ოპერატორს და კეტავს სივრცეს. აღიარებს თუ არა? ამ კანონის შემოღებაც კი ნიშნავს იმას რომ ისინი აღიარებენ რომ აქამდე ხელმისაწვდომობა ალტერნატიული ინფორმაციის მიმართ არ არსებობდა. და ამას ინდა თვიყავით ერთად. არა, არ არსებობდა სხვა არის ლევან. ფაქტიურად აღიარებენ. ხო, თვითონ ბლოკენ ზუსტად ვიცით რომ თუ ყანოში ჩავწერთ რომ არჩევნების წინაღეს უნდა გამოირთოს, გამოირთვება კიდევ. დაახლოებით რა იყო იცი რომ ასეთი მსგავსი პრეზიდენტი თავისთავად მე გეტყვით რომ მასკერი, მასტოფერი საზოგადოებრივი მოწყობოს რომ 2008 წელს ჩვენი გრიზა დემოკრატების ინიციატივით ჩაუდეთ დებატები და ამ შემდეგ ეს მე არ მომწონს. იმიტომ რომ ეს არის კერძო ბიზნესის ჩარევა. არც ის მომწონს რომ საზოგადოებრივი მოწყობის სარედაქციო პოლიტიკაში მაშინ ჩავერთეთ და უთხარით რომ აიცი რა კვირაში ერთხელ მაინც გააკეთეს დებატები და კანონში ჩაუწერეთ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ჩარევა იყო არ ვერგო და არც ეს მომწონს როცა ვავალდებულებთ ორივე მხარეს რომ შენ გინდა თუ არა უნდა მიაწოდო და შენ გინდა თუ არა უნდა გადასცე, იმიტომ რომ ეს ბიზნესია. და თვითონ აირჩიოს პარტნიორები, მაგრამ მეორის მხრივ, როცა ვხედავთ, რომ ეს არის გამოსავალი იქიდან იმ ჩაკეტილი წრიდან, როცა ხელისუფლებას ყავს გაფრთხილებული საკაბელოები, ისე როგორც თავის დროზე იყო, თუ გახსოვთ 2008 წლის არჩევნების მერე, ყველა ძირითად მაუწყებელზე უცებ გაქრეს თოქშოვები. დაახლოებით იგივეა. ერთ დღეში უცებ ყველამ გააჩერა. მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელი, მაშინ როცა საზოგადოებრივი მაუწყებელს ისედაც არციდან გამომდინარე ევალებოდა პოლიტიკური ფუნქციის ფუნქცია ეს რომ გარკვეული პრობლემა ბაზარზე, ანუ ამორჩეველს, მაყურებელს მიაწოდოს ის რაც შეიძლება სხვა კომერციული მოტივებით არ გააკეთოს, თქვას რომ ეს წამგებიანია და არა, თუმცა პოლიტიკური დებატები არ არის წამგებიანი არ არის, მაგრამ მაინც დაუშვა წამგებიანია. შენ მაინც გევალებ ეს გააკეთო, იმიტომ რომ ეს არის მომეტებული საჯარო ინტერესის მქონე თოქშოუ, რომლის სადაც მოსახლეობა საინტერესებს, რას თავაზობს ეს ხალხი, ხელისუფლება, სხვა პარტიები, რა განსხვავება მათ შორის, რა არის საერთო, რა პროგრამები, ეს ხო უნდა იყოს საზოგადოებრივი მოწყობის ფუნქცია. იგივე არის ეხლაც. ეხლა პრობლემა იყო ის, რომ რეალურად თბილისის გარკვეული ნაწილი იყო დაფარული, თავშეთ კავკასია ფარავდა სრულად, იმიტომ რომ მიწისზე და ჩვეულებრივ ელექტროსადგურებში და მაესტროს პრობლემა ქონდა, იმიტომ რომ კაბელიზაცია ეგრეთ წოდებული თბილისში არ აღემატება 60-65%-ს და ეს პრობლემა იყო მაესტროსთვის, იმიტომ რომ წვდამადობა ანუ ყველას ვისაც უნდა და თბილისშიც კი ვერ უყურებდა და აქედან გამომდინარე საერთოდ მე-9 არზე აღარ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მე-9 არ დავწერე. თუმცა არის მეორე მომენტი, რომ გარკვეული ფენა, რომელსაც ეგრეთ წოდებული შედარებით სოციალურად ძლიერი ოჯახები ჰქვია იგივე რეგიონებში, ან თბილისში, მათ ეგრეთ წოდებულ ოჯახებში იყიდეს და აი ამ თქვენი მაუწყებლობის რეტრანსლაცია სატელიდან მათ შეუძლიათ ეს მიიღონ. თუმცა ძირითადი ნაწილი ხო, ძირითადი ნაწილი ეს თვითონ ვინც იყიდა, ხო? და ძირითადი ნაწილი იმას თქვა ადამიანებს, რომელსაც არ ქონა საშუალება იყიდა ეს თემში, ბუნებრივია ის ეგრეთ წოდებული ამ სარელეო ხაზებით იღებს სიგნალს და ამ სიგნალით ბუნებრივია რომ მიწოდება შეზღუდვა. თქვენ რამდენჯერმე თქვით რომ არის წინაპირობა იმისა რომ საერთოდ არჩევნებამდე ვერც კი მივიდით. არა, მე მგონი არჩევნებამდე პრობლემა არ იქნება, უფრო არჩევნებამდე. მე ვხედავ ეს და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს რა. ამ შემთხვევაში ალბათ მიკერძოებაში არ ჩამეთვლება და თუ ვიტყვი რომ ქართული ოცნება დადის რეგიონებში მართავს შეხვედრებს და არის აშკარა მცდელობა რომ ხელი შეუშალო. იგივე მერევის ინციდენტი რო ავიღოთ, იგივე დღეს იყო ანალოგიური დირფში მოხდა. საერთოდ არ მიუშვეს იქ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მოგროვდა რაღაცა ჯგუფი სოფლის ცენტრალურ მოედანზე
რომლებშიც ახლა ხალხმა ამოიცნო რომ ისინი არიან გამგეობის თანამშრომლები, არიან პოლიციის თანამშრომლები, ასე შემდეგ. Და ბაქრაძის ძალიან საინტერესო ფრაზა. ცხადია ხალხს გაუჩნდებოდა მათი ცემის სურვილი. პრაქტიკულად აკანონებს გარკვეულწილად პარლამენტი თუ ცხადია ხალხს გაუჩნდება, ესე იგი ეს ბუნებრივი სურვილია რომ ვიღაცას ცემის სურვილი გაუჩნდეს. თავისთავად ის რომ უწყებათ შორის კომისიამ გუშინ მიმართა ძალოვანებს რომ მსგავსი პრევენცია მოხდეს და იყოს ყველა ძალოვანი სტრუქტურა გაფრთხილებული რომ მსგავსი ძალოვანებმა შეინარჩუნონ ასე ვთქვათ ნეიტრალიტეტი გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს იძლეოდა მაგრამ ახლა დღეს ამაზე მიმართვაც არ უნდა ჭირდებოდეს ხადია იმიტომ რომ იქ სპეციალური დაპირისპირება ნიშნავს რომ პოლიცია უნდა ჩადგეს შუაში და არაფერი პოლიციის კანონი ამას განსაზღვრავს მე მგონი აღარ არ ჭირდება თალკე თქმა რომ ეს მოიწეს მით უმეტეს არასწორია ის რაც დღეს მე პირად არ მომისმენია თუ ეგრეა ძალიან დიდი შეცდომა პარლამენტის თავმჯდომარეს იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე არა ეს არის დღევანდელი განცხადება ეს მერეთის ხო არ მინახია სამწუხაროდ და იმიტომ რომ ჩვენ ალბათ პარლამენტში ამაზე გვექნებოდა საუბარი ძალიან არასწორია იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარე მაინც მეტნაკლებად უნდა ცდილობდეს პოლიტიკური პროცესში მუშაოს გარკვეული ითამაშოს ეგრეთ წოდებული აი მედიატორის ფუნქციაც კი სადაც არის ნორმა იმიტომ რომ პარლამენტი უმთავრესად არის ხოლმე პოლიტიკური ცენტრი და იცით წინა პარლამენტის დროსაც იგივე ბურჟანაზე ხდებოდა ზირდადი სუბიექტების შეკრება ახლა მეორე საკითხია როგორ დამთვარ მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე ესე ღიად არადეკვატურ განცხადებას აკეთებს იქ უკვე ის კარგავს ამ უმთავრეს ფუნქციას რაც უნდა ქონდეს პარლამენტის თავმჯდომარეს მით უმეტეს თუ გაქვს შენ პრეტენზია იმაზე რომ ხვალდაზე კიდე გახდე ამ პარლამენტის თავმჯდომარე და ახლა მით უმეტეს დღეს ხო არა მით უმეტ არა წევრი კი შეიძლება გამოხვიდე რაღაცები ლაპარაკო მაგრამ ხვალ თუ შენ გაქვს ამბიცია იყო პარლამენტის თავმჯდომარე ისევ და ხვალ ბუნებრივია ხვალელი პარლამენტი გაცილებით პლურალისტური და განსხვავებული იქნება ვიდრე დღევანდელი რაოდენობრივითაც ანუ ოპოზიცია წარმოდგა ბუნებრივია ის ადამიანები ვისაც დღეს იძახთი რომ ცემეთ კამაგათო იმ ადამიანს უნდა დაუძახო მოლაპარაკებაზე ძალიან არასწორია და ბუნებრივია შენი ნდობის ანუ როგორც აი მოლაპარაკებაში მედიატორის ხარისხს ეს აგდებს ძალიან და მო კიდე ერთი კითხვა და ისევ მასკერიზე რამდენად არის შანსი რომ მაინც ეს ვადა გაიზარდოს თუ დამთავრდა და მე კითხვი მე დღეს ჟურნალისტებმა რომ დღეს მეორე მოსმენის საკომიტეტო განხილვა იყო დღესვე ხვალ მე თქვი რომ ახლა ჩვენი თვითონ მასკერიზე ლაპარაკი დაიწყო საიდან წამოვიდა ეს ამბავი ეს იყო პირდაპირი კამპანია რომელიც ჩვენმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა იმიტომ რომ ის შენგეხებას ფორმატი ნიშნავს იღებს არიან ასე თქვა ბათაკთ ყავ დონორები და ბუნებრივია ცალსახად ვინც იყო დონორი ძალიან კარგად ვიცით და ეს ფული არის ამერიკის შეერთებული შტატების თავრობის ფული USAID-ის შეერთებული ამას ფარს უჭერს ბუნებრივია ხა ამ შემთხვევაში მე ვთქვი დღეს იუმორით რომ თავარი ერთი მინიშნება კიდევ ერთი პატარა მინიშნება და მე მგონი რომ ამ საკითხსაც ბოლომდე მივყვანთ მეთქი მაგრამ ნახოთ მე იმის არც იმის ილუზია მაქვს რომ ერთ ღამეში რაღაცა ვიღაცას ტვინ შეეცვლა მაგრამ არც ასე პესიმისტურად ვარ განწყობილი რომ თქვა რომ არა ცალსახად არაფერი არ შეიძლება ნახოთ ხვალ რა იქნება ხვალ მი რაფერზე ადგება და ვის რა საუბარი იქნება ამაღამ იქ ხოთ ამერიკაში ღამე დღეს ეხა დღე არის ჩვენ რა ღამე იქ დღეა ძალიან დიდი მადლობა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ლევან მეფხაძე იყო ჩვენისთვის